აღნიშნავთ საერთაშორისო დღეს, მარტის თვე ზოგადად არის ყველასათვის ცნობილია, როდესაც 21 მარტს აღნიშნავთ დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღეს, რომლის მიზანია ჩვენ საზოგადოებაში უფრო მეტი ინფორმაციის გაზიარება, ცნობიერების ამაღლება და სწორედ ამას ემსახურება დღევანდელი ვებინარი, ვისაუბროთ და უფრო ფართედ გავშალოთ ის ასე ვთქვათ, აღწეროთ, ასე ვთქვათ, მდგომარეობა, ვისაუბროთ გამოწვევებზე, ვისაუბროთ საჭიროებებზე და ვისაუბროთ ასევე, რაც მთავარია და ჩვენი მიზანი არის სასკოლო გარემოში დაუნის სინდრომის მქონე ადამიანების და ზოგადად საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეების ინტეგრაციაზე. მინდა აღვნიშნო, რომ წლევანდელი წლის სლოგანი მოგეხსენებათ ყოველ წელიწადს მსოფლიო ორგანიზაცია განსხვავებული სლოგანი აქვს დაუნის სინდრომის დღესთან დაკავშირებით და მთელი წლის განმავლობაში აი ამ სლოგანის გარშემო ერთიანდება ყველა ქვეყანა იმისთვის, რომ აქცენტები გააკეთოს თუ რა ტიპის მხარდაჭერა და მხარდაჭერა აღმოუჩინოს დაუნის სინდრომის მქონე ადამიანებს, მათ ოჯახებს და ასე ვთქვათ, ვიფიქროთ და ვიზრუნოთ იმ სერვისებზე და მხარდაჭერაზე, რაც ისი საჭიროებაც დგას როგორც სისტემის დონეზე, სკოლის დონეზე თუ ოჯახის დონეზე. დღეს მოგეხსენებათ, რომ მანდატური სამსახური ახორციელებს ვებინარს, რომლის პასუხისმგებლობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, მომსახურება, ეს არის საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლის სტატუსის მინიჭება, შემდეგ რეკომენდაცია მათთვის შესაბამისი სპეციალისტების განსაზღვრა და მხარდაჭერა იმისთვის, რომ სასწავლო პროცესი ეფექტიანად მიმდინარეობდეს ამ ბავშვებისთვის და შევქმნათ ისეთი გარემო, რაც მათ განათლებას და განვითარებას შეუწყობს ხელს. წლევანდელი ვიტყვი, რომ სლოგანი არის ერთად მარტოობის წინააღმდეგ და რა თქმა უნდა ამ სლოგანის გარშემოც ვიკითხულობთ და გვაქვს აღმოჩენები ჩვენი პასუხისმგებლობის ფარგლებში თუ რა მნიშვნელოვანი ღონისძიებები არის განსახორციელებელი. და წლევანდელი წელიც იქნება და სწორედ აქცენტებს გავაკეთებთ ამ მიმართულებით. ამიტომ უფრო ვხედავთ, რომ ცნობიერების ამაღლებას ძალიან დიდი როლი აქვს, მეტ ინფორმირებას საზოგადოების, ოჯახების, ასევე მხარეს და სასკოლო საზოგადოების, რომლის ფუნქცია, ვალდებულება არის სასკოლო გარემოში სწორი, ასე ვთქვათ, ჩარევები განახორციელოს იმისთვის, რომ მოსწავლეს შეუქმნათ მისთვის, ასე ვთქვათ, მის საჭიროებაზე მორგებული სასწავლო გარემო. დღევანდელი შეხვედრაზე მოვიწვიეთ და ასე ვთქვათ, წარუდგება ფსიქოსაგანმანათლებლო შეფასების სპეციალისტების გუნდის მენტორი, რომელსაც აქვს კარგი გამოცდილება არა მარტო დაუნის სინდრომის მქონე ბავშვებთან მუშაობის ქცევასთან მიმართებით და კომპლექსურად უყურებს მათი განვითარების სტრატეგიებს. თხოვ ლელა ფალელაშვილს, ლელა წარმოგვიდგინეთ თქვენი თავი, გაგვეცანით და ვიცი რომ პრეზენტაცია გაქვთ მომზადებული, საკმაოდ საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვან აქცენტებს გააკეთებთ თქვენი მოხსენების ფარგლებში და იქნება როგორც მასწავლებლებისთვის, სასკოლო საზოგადოებისთვის, ასევე ზოგადად საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი ინფორმაცია პრობაში და საქმიანობაში ადამიანებს გამოადგება და გამოიყენებენ. ხავთ გამარჯობათ, მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა დამსწრეებს იმისთვის, რომ გამონახეს დრო იმ ინფორმაციის მოსასმენად, რომელიც დღეს წარვადგენთ, როგორც ქალბატონმა ეკამ აღნიშნა 21 მარტი დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღეა და მთავარი რაც
თითოეულ მსგავს დღეს ახლავს ხოლმე ეს არის ცნობიერების ამაღლება საზოგადოებაში და იმაზე საუბარი რა გამოწვევების რა წინაშე დგას ესა თუ ის პირი სწორედაც იმისთვის რომ მე შესაბამისი რელევანტური მხარდაჭერა გაუწიოს საზოგადოების თითოეულმა წევრმა და მათ შორის სასკოლო გარემოში. ჩვენ დღეს სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ დაუნის სინდრომის მქონე მოსწავლეთა მხარდაჭერაზე სასკოლო გარემოში. თუმცა სანამ პრეზენტაციას უშუალოდ წარგიდგენდეთ, უნდა აღვნიშნო ის, რომ ალბათ შეამჩნევდით, რომ მიკროფონის ფუნქცია გამორთული გაქვთ, თუმცა ჩატი აქტიურია. თუ პროცესში რაიმე კითხვა გექნება, შეგიძლიათ ჩატის გამოყენებით აღნიშნული კითხვები დასვათ და ქალბატონი ეკა და მე ვეცდებით, რომ ამ კითხვებზე ჩვენი დროის ფარგლებში ვუპასუხოთ და ასევე უნდა აღვნიშნო, რომ თქვენის ნებართვით ჩანაწერი გაკეთდება ამ აღნიშნული შეხვედრის. კარგით, ახლა მე უკვე გავაზიარებ პრეზენტაციას. როგორც უკვე ესე ვთქვათ, იცით, ჩვენ ვისაუბრებთ დაუნის სინდრომის შესახებ, რა ძირითადი მახასიათებლებით ხასიათდება, რა გამოწვევები შეიძლება არსებობდეს სწავლების მხარდაჭერა შეიძლება დასჭირდეს კონკრეტულ პირს, რომელსაც დაუნის სინდრომი შეძლებელია ჰქონდეს სასკოლო გარემოში, ხო? თუმცა სანამ უშუალოდ ვისაუბრებდეთ მახასიათებლებზე, მხარდაჭერაზე და ასე შემდეგ, მნიშვნელოვანია, რომ თვითონ გავერკვეთ საერთოდ რა არის დაუნის სინდრომი და ამაზე ვისაუბროთ, ხო? დაუნის სინდრომი ყველაზე გავრცელებული ქრომოსომული დარღვევაა, რომელიც გამოწვეულია 21 ქრომოსომის ტრისომიით და ჩვენ აღვნიშნეთ, რომ 21 მარტს სწორედაც დაუნის სინდრომის მსოფლიო დღე არის და ეს თარიღი არ არის შემთხვევითაც შერჩეული, სიმბოლურია 21.03, ანუ რაც იმას გულისხმობს სწორედაც, რომ 21 ქრომოსომა არა ორმაგდება, არამედ ამ შემთხვევაშია 3 ერთეული, რაც აღნიშნული სინდრომის განაპირობებელი ფაქტორია. თვითონ დაუნის სინდრომის შემთხვევაში 3, ესე ვთქვათ, კატეგორია არსებობს, რომელიც სწორედაც მათი ასე დაყოფა გენეტიკური ფაქტორებით არის განპირობებული. პირველი ეს არის ტრისომია 21, რაც გულისხმობს იმას, რომ სწორედაც 21 ქრომოსომის გასამება ხდება განვითარების პროცესში, მაშინ როდესაც 21 ქრომოსომა უნდა გახდეს 2, ანუ დაწყვეტილდეს, ამ შემთხვევაში ხდება 3 ქრომოსომის არსებობა, ხო? ტრანსლოკაცია, რომელიც განსხვავებული მდგომარეობაა გენეტიკურად, რაც გულისხმობს იმას, რომ 21 ქრომოსომის ნაწილი წყდება და სხვა ქრომოსომას უერთდება. რიგ შემთხვევაში ეს არის ხოლმე მე-14 ქრომოსომა და მოზაიციზმი, რომელიც ყველაზე უფრო იშვიათობით ხასიათდება გავრცელებაში, მოზაიციზმი ახასიათებს დაუნის სინდრომის მქონე პირთა 1-2%-ს, რაც გულისხმობს იმას, რომ უჯრედში ზოგიერთი ქრომოსომა 21 ქრომოსომა წყვილია, ზოგიერთს კი ტრისომია ახასიათებს, რაც ნიშნავს იმას, რომ უნარები ამ შემთხვევაში შეიძლება გარკვეულწილად თანაბრად იყოს განვითარებული და გადანაწილებული. მახასიათებლებზე ცოტა უფრო მოგვიანებით ესე დეტალურად ვისაუბრებთ, როგორც უკვე აღვნიშნეთ და ვიცით, 46 ქრომოსომისგან, ანუ 23 წყვილი ქრომოსომისგან შედგება ჩვენი ორგანიზმი და ტრისომია სწორედაც დაუნის სინდრომს იწვევს. და რა არის ზოგადად დაუნის სინდრომი და რაც ხაზგასმით უნდა აღვნიშნოთ, ეს არ არის დაავადება, ეს არ არის ის, რაც განკურნებადია, ანუ ეს არის მდგომარეობა,
მდგომარეობა, რაც მთელ ხანობაში აქვს კონკრეტულ პირს და რაც გავლენას ახდენს მის განვითარებაზე ჰოლისტურად, ხო? განვითარება სხვადასხვა კუთხით მიმდინარეობს და შეიძლება განვითარების ხათა კონკრეტულ მახასიათებლებზე გავლენა მოახდინოს. ასევე რაც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, ის არის, რომ დაუნის სინდრომი გვხვდება ყველა რასის, ეროვნების თუ სოციალური ფენის წარმომადგენელში. რაც გულისხმობს ეს, ანუ ყველაზე უფრო მეტად გავრცელებული ქრომოსომული მდგომარეობაა, რაც ცოტა ხნის წინ ვისაუბრეთ და ასევე რაიმე ტიპის კორელაცია რაიმე კონკრეტულ ფაქტორთან მიმართებით არ არსებობს, ხო? შეიძლება რაღაცა ვისაუბროთ გარკვეულ გამომწვევ ფაქტორებზე, თუმცა ესე კონკრეტულ ან რასობრივ, ან ეროვნულ, ან სოციალურ მდგომარეობასთან არ კავშირდება მსგავსი ტიპის კორელაცია არ გვაქვს, ხო? და რაც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ასევე ამ პრეზენტაციას მუდმივად ხაზგასმით გაჰყვება არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ დიაგნოზის მქონე პირები გარკვეული მსგავსი მახასიათებლებით შეიძლება ხასიათდებოდნენ, ჩვენ თითოეულ ინდივიდს განვიხილავთ როგორც უნიკალურს ინდივიდუალური შესაძლებლობებით, ნიჭით, ხასიათით, განვითარების თავისებურებებით, ძლიერი მხარეებით, ინტერესებით, საჭიროებით. ანუ როგორც თითოეული ჩვენგანი, ისევე დაუნის სინდრომის მქონე პირები, მოსწავლეები ერთმანეთისგან ხშირად რადიკალურადაც განსხვავდებიან. თუმცა არსებობს, ესე ვთქვათ, გარკვეული მახასიათებლები, რაც სინდრომს დაუნის სინდრომს ეს მახასიათებლებია, რაც გენეტიკური ცვლილებით არის განპირობებული, მაგალითად, როგორც გავლენას ახდენს ჩონჩხის, კუნთოვანი სისტემის თუ რბილი ქსოვილების განვითარებაზე, რაც შემდგომ გარკვეულ, ესე ვთქვათ, ვიზუალურ მახასიათებლებს ქმნის. აი თითოეულ მათგანზე რო ვისაუბროთ, მაგალითად, დაუნის სინდრომის მქონე პირების შემთხვევაში თავის ქალა შედარებით ოდნავ პატარაა და უკანა მხარეს ნაკლებად მომრგვალებული, ახასიათებს ნუშისებრი თვალები და კუნთის პატარა ნაოჭი თვალის შიდა კუთხეში. ცხვირი ძვალი შედარებით მოკლეა, მომცროა და ამიტომ შედარებით უფრო პატარა ცხვირია დამახასიათებელი, შედარებით უფრო მცირე ზომის პირი, ასევე გარდა ამისა, ნიშნები ვლინდება ხელის გულებშიც, ნაცვლად ვთქვათ, ხელის გულზე ორი ჰორიზონტალური ხაზისა ერთი ხაზი არის წარმოდგენილი. ასევე დაუნის სინდრომის მქონე პირებთან ხშირი არის მახასიათებლად კუნთების დაბალი ტონუსი, რაც რა თქმა უნდა ფიზიკურ განვითარებაზე შემდგომ უკვე გავლენას ახდენს, რაც ასე ვთქვათ, განვითარების ყველა ეტაპზე არის ხოლმე გამოხატული, მაგალითად, შედარებით უფრო გვიან შეიძლება დაჯდეს დაუნის სინდრომის მქონე ბავშვი, დაიწყოს ცოცვან სიარული და ასევე შედარებით მოკლე კისერი და ახალშობილებში უკანა მხარე შეიძლება შეინიშნებოდეს კანის ზედმეტი ნაოჭი და ასევე ესე ვთქვათ, კანის ნაოჭების სისქე და რაოდენობა გარკვეულწილად მუცლად ყოფნის პერიოდში შესაძლებელია იყოს ესე ვთქვათ, ის ფაქტორი, რამაც შეიძლება სავარაუდო გახადოს მოგვიანებით აღნიშნული დიაგნოზის ქონა. თუმცა ეს 100%-იანი არ არის, ვერც ერთი ვთქვათ, რადიოლოგი ზუსტად ვერ იტყვის იქნება თუ არა რეალურად სინდრომი, თუმცა მსგავსი ტიპის კვლევა როგორც წესი კეთდება ხოლმე. და ასევე რაც უნდა აღვნიშნოთ, საკმაოდ ესე ვთქვათ, სტატისტიკა გვაჩვენებს, რომ ზოგიერთი დაავადებების რისკი საკმაოდ ჯანმრთელობის მდგომარეობების საკმაოდ მაღალ კორელაციაში არის დაუნის სინდრომთან, რაც იმას ნიშნავს, რომ დაუნის სინდრომის მქონე პირების დიდ ნაწილს
შეიძლება მაგალითად ახასიათებდეს გულის თანდაყოლილი პრობლემები. თუმცა აქვე ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ამ პრობლემებით დაბადებული ტიპური განვითარების იქნება პირი თუ დაუნის სინდრომის მქონე, დღესდღეობით აღნიშნული პრობლემების მოგვარება ხდება ჩვენი ჯანდაცვის მსოფლიო ჯანდაცვის სისტემის ფარგლებში. შესაბამისად, სწორი აღმოჩენა, დროული აღმოჩენა პრობლემისა და შემდგომ უკვე რეაგირება, სწორი რეაგირება და ჩარევა განაპირობებს იმას, რომ მიუხედავად ჯანმრთელობის სირთულებისა, სრულფასოვანი წევრები ვართ ყველა საზოგადოების, რომელშიც ცხოვრება გვიწევს. ხო, ასევე ხშირი არის ხოლმე სმენისა და მხედველობის სირთულეები, ფარისებრი ჯირკვლის დისფუნქცია და ბოლო კვლევებმა ასევე აჩვენა, რომ მაღალი არის პროცენტული რაოდენობა დაუნის სინდრომის მქონე პირებში ალცჰაიმერის დაავადების. და აუცილებლად რატომ ჩამოთვალეთ ის მახასიათებლები, რომელიც გენეტიკურად განპირობებულია დაუნის სინდრომის მქონე პირთა მოსწავლეთა შემთხვევაში, რომ სწორედ მათი გათვალისწინება არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მერე სწორი და რელევანტური მხარდაჭერა აღმოუჩინოთ თითოეულ მოსწავლეს. რაც ჩვენ ძირითადად ვისაუბრეთ ფიზიკურ განვითარებაზე, თუმცა ახლა აქცენტი გავაკეთოთ კოგნიტურ-სოციალური უნარების განვითარებაზე. ხომ პირველი რაც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ არის ის, რომ დაუნის სინდრომის მქონე მოსწავლეთა შემთხვევაში დიდ ნაწილში კოგნიტური განვითარება არათანაბარია და ასევე არ შეიძლება ვთქვათ გადაჭრით ის, რომ აუცილებლად იქნება რაიმე ტიპის კოგნიტური სირთულე კონკრეტულ პირთან, რომელიც აღნიშნული დიაგნოზის მატარებელია, შესაძლებელია კოგნიტური განვითარება სრულად და ტიპურად მიმდინარეობდეს. როცა ვსაუბრობთ კოგნიტური განვითარების თანაბრობაზე, გულისხმობთ იმას, რომ შესაძლებელია ზოგიერთი უნარი აქსელერირებული იყოს, ანუ განვითარებული იყოს, მაგალითად იმაზე უფრო მეტად ვიდრე კონკრეტული ასაკისთვის დამახასიათებელია და ტიპურია, თუმცა განვითარებაში ვლინდებოდეს სირთულეები. მაგალითისთვის უნდა აღვნიშნოთ, რომ დაუნის სინდრომის მქონე მოსწავლეთა შემთხვევაში კარგად განვითარებულ ვიზუალურ უნარებს ვხვდებით. რაც გულისხმობს იმას, რომ ბავშვებს, მოსწავლეებს ვიზუალური არხიდან მიღებული ინფორმაციის, ასე ვთქვათ, მიღება, ინტერპრეტირება და გადამუშავება მათ ძლიერ მხარეს წარმოადგენს. თუმცა ამავე დროს შესაძლებელია მაგალითად სირთულე ვლინდებოდეს ვერბალურად მიღებული ინფორმაციის გადამუშავებაში. ასევე ძლიერ მხარედ განსაზღვრავთ იმას, რომ დაუნის სინდრომის მქონე პირებს კარგი კომუნიკაციური უნარები აქვთ, რაც გამოიხატება იმაში, რომ მადლად ამყარებენ კომუნიკაციას, ხშირად არიან კომუნიკაციის ინიციატორები, წამომწყობები და კარგად შეუძლიათ კომუნიკაციის შენარჩუნება. ასევე აქვთ ძალიან კარგი იმიტაციის უნარი, განვითარებულია გარემოზე, ადამიანზე დაკვირვება და რიგ შემთხვევაში სწორედაც კონკრეტული ქცევის, კონკრეტული გარემოში ჩამოყალიბება სწორედაც იმიტაციის ხარჯზე ხდება. ხო, მე ზუსტად ვიმეორებ კონკრეტულ სიტუაციაში თანახულს და ტრანსფერს ვახორციელებ. ხო, მსგავს სიტუაციაში მეც იგივე ქცევას ვახორციელებ, რაც დასწავლის ძალიან მნიშვნელოვანი საშუალება და მნიშვნელოვანი უნარია. რატო ვსაუბრობთ აღნიშნულზე? ვსაუბრობთ იმის გათვალისწინებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი ინტერვენცია, რასაც დავგეგმავთ ხარდასაჭერად, დამყარებული იყოს იმ ძლიერ მხარებზე, რომელიც კონკრეტულ პირს აქვს, ხო? ასევე ჩვენ ვსაუბრობთ აღნიშნულ მახასიათებლებზე, თუმცა არ უნდა გავიგოთ ისე, რომ ყველასთვის საერთოა, ხო? კიდევ ერთხელ, როგორც აღვნიშნეთ ფიზიკური მახასიათებლების დროს, შესაძლებელია ყველა იყოს გამოხატული, თუმცა კონკრეტულ შემთხვევაში ინდივიდუალურად კონკრეტული პირისთვის არ იყოს დამახასიათებელი, ხო? მაგალითად,
ლილოს, რომელსაც აქვს დაუნის სინდრომი, არ ჰქონდეს კარგი იმიტაციის უნარი, თუმცა ჰქონდეს ძალიან კარგი უნარი ვერბალურად მიღებული ინფორმაციის გადამუშავების. ჩვენ უბრალოდ ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ ძირითად მახასიათებლებზე, რომელიც დაუნის სინდრომის მქონე მოსწავლეთა შემთხვევაში უმეტესწილად გამოხატული არის, ხო? და რა შეიძლება იყოს შესაძლო სირთულეები და გამოწვევები დაუნის სინდრომის მქონე პირთა მოსწავლეთა შემთხვევაში. პირველი ეს არის მეტყველება. ჩვენ აღვნიშნეთ, როდესაც ესე ვთქვათ ფიზიკურ მახასიათებლებზე ვსაუბრობდით, რომ რიგ შემთხვევაში გამოხატულია პატარა პირი, რაც შესაძლებელია არტიკულაციის სირთულეების განმაპირობებელი იყოს, ამიტომაც დიდწილად სირთულეები ვლინდება ხოლმე ექსპრესიული მეტყველების განვითარების კუთხით. ხო? ექსპრესიული მეტყველება გულისხმობს ინფორმაციის გადაცემის უნარს ვერბალურად. და შესაბამისად, თუ კი ესე ვთქვათ ფიზიოლოგიური საფუძველი არსებობს იმისა, რომ არტიკულაციის სირთულეები იყოს, ან ღირად წარმოქმნის და ასე შემდეგ, თავისთავად ეს სირთულე ექსპრესიულ მეტყველებაზე აისახება ხოლმე. ასევე ვისაუბრეთ იმაზე, რომ დიდწილად ვერბალური სირთულეები შეიძლება იყოს, ან ვერბალურად მიღებული ინფორმაციის აღქმა, გადამუშავება და შემდეგ აღდგენა ამოტანა, ხო, რაც მეხსიერების ინფორმაციის მიღება, შენახვა და საჭიროების შემთხვევაში მიიღწევს ამოტანა. კვლავაც მოტორული სირთულეები დამახასიათებელია ხოლმე ფიზიკური განვითარების თავისებურებების გათვალისწინებით და სირთულე შესაძლებელია ვლინდებოდეს როგორც მსხვილ მოტორიკაში, რაც შესაძლებელია გამოხატული იყოს იმით, რომ მაგალითად გარკვეული სირთულეები იყოს გადაადგილების დროს, რაღაცა ბარიერების წინაღობების გადალახვაში, ვთქვათ, სიმაღლეზე ასვლაში, ზოგადად ფიზიკურ მოქნილობაში, ისევე ნატიფი მოტორული უნარებთან კუთხით, რაც როგორც ვიცით, აკადემიურ კონტექსტში შესაძლებელია სირთულე დაიდენტიფიცირდეს წერის ნაწილში, ხო? და ასევე ყურადღების კონცენტრაციის კუთხითაც ხშირად სირთულეები არის ხოლმე და ისევ მოსმენილ ინფორმაციასთან რომ გავავლოთ კავშირი, როგორც ნახეთ, დაუნის სინდრომის მქონე პირთა შემთხვევაში დამახასიათებელი არის ტონუსი კუნთებისა შედარებით უფრო ამოდუნებული, რაც იწვევს უფრო მცირე პერიოდში გადაღლილობას. ასევე მოგვიანებით ამაზე კიდევ უფრო ფართოდ ვისაუბრებთ, ხასიათდება გარკვეული სენსორული სირთულეებითაც. ამიტომ აკადემიურ გარემოში დაღლილობა შედარებით უფრო მალე შეიძლება დადგეს, ვიდრე ვთქვათ სხვა თანატოლების შემთხვევაში, რაც შეიძლება ყურადღების კონცენტრაციის სირთულეებით გამოვლინდეს მოგვიანებით და ეს ხდება ზოგადად, ხო? დაღლილობა ჩვენ ყურადღების კონცენტრაციაზე უარყოფითად აისახება და ასევე გარკვეულ სენსორულმა გადატვირთვამ შესაძლებელია კვლავაც ყურადღების კონცენტრაციის სირთულეები განაპირობოს. და რატო ვსაუბრობდით ამ გამოწვევებზე, ხო? და ძლიერ მხარეებზე. სწორედაც იმისთვის, რომ ვიცოდეთ, როგორ შეიძლება დავეხმაროთ დაუნის სინდრომის მქონე მოსწავლეებს, რომლებსაც შესაძლებელია ის გამოწვევები ჰქონდეთ სასწავლო პროცესში, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ, ხო? ეს არის რაღაცა გამოწვევების ნაწილი, შეიძლება არც იყოს, ან უფრო მეტი იყოს, ხო? ამ ერთი შეხვედრის ფარგლებში ალბათ სრულად ვერ გამოვწურავთ, ისევ და ისევ თითოეული ჩვენგანის ინდივიდუალური უნიკალურობისა და განვითარების თავისებურებების გათვალისწინებით, ხო? თუმცა რაც ძირითადად დამახასიათებელი იმაზე, რომ გავაკეთოთ აქცენტი და ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება რომ დავეხმაროთ.
როგორც აღნიშნეთ, ერთ-ერთი გამოწვევა შეიძლება იყოს ექსპრესიული მეტყველება, ანუ საუბარი, შედარებით უფრო ნაკლებად შეიძლება იყოს განვითარებული, ვიდრე რეცეპტული მეტყველება. უფრო გასაგები რომ იყოს, მაინც ავხსნი, შეიძლება თარგმნის სპეციალისტები გვესწრებით და მათთვის ნაცნობია, თუმცა შეიძლება არ გვესწრებოდეს თარგმნის სპეციალისტის, ხო? ექსპრესიულ მეტყველებაზე წეღანაც ვისაუბრეთ, რომ ეს არის ინფორმაციის გადაცემა ვერბალური გზით, ხო? იმის გამოყენებით, როდესაც მაგალითად ეხლა მე ექსპრესიული მეტყველებით ვარ დაკავებული, ხო? ინფორმაციას გადმოგცემთ თქვენ. და რაც შეეხება რეცეპტულ მეტყველებას, ხშირად იმპრესიულ მეტყველებასაც მოვიხსენიებთ ხოლმე, ეს არის მიღებული ინფორმაციის გაგების უნარი, ხო? ამით თქვენ ხართ ახლა რეალურად დაკავებული, ანუ ექსპრესიას ვახორციელებთ, ანუ ინფორმაციას გატარდეთ, თქვენ ის ინფორმაცია გესმით. შესაძლებელია კონკრეტული პირის შემთხვევაში, მოსწავლის შემთხვევაში ინფორმაციის მიღება ხდებოდეს, თუმცა ინფორმაციის გადაცემის მასში სირთულე არსებობდეს და რას ვაკეთებთ ასეთ შემთხვევაში, ხო? ვიყენებთ კომუნიკაციის დამხმარე ალტერნატიულ საშუალებებს. შეიძლება იყოს მაგალითად ვიზუალური ბარათები, ერთ-ერთი ვიზუალური ბარათის, ესე ვთქვათ, ნიმუში პრეზენტაციაში მოცემული არის. ეს ერთი კონკრეტული კომპონენტია, რაც აქტივობებთან მიმართებით არის მოცემული, ხო? აი მაგალითად მე თუ მიჭირს ვერბალურად გამოვხატო ჩემი, ესე ვთქვათ, სურვილი იმის შესახებ რა აქტივობით მინდა დაკავება, შემიძლია რომ გაჩვენოთ აი ამ დაფაზე, მაგალითად თითით მიგანიშნოთ, ხო? მე მინდა მაგალითად სიარული, მაგალითად თანაკლასელებთან ერთად ბურთის თამაში, მაგალითად კითხვა და ასე შემდეგ, ხო? რეალურად აქ მთავარი რა არის და საერთოდ მეტყველების, ესე ვთქვათ, ძირითადი ამოცანა არის ის, რომ კომუნიკაციის დამყარება შეძლოს ერთმა ადამიანმა მეორესთან ადამიანთა ჯგუფთან. ამიტომ ამ უნარის განვითარება მნიშვნელოვანია, კომუნიკაციური უნარის განვითარება, ზოგადად ჩვენ კომუნიკაციაში ვითარდებით, ხო, ინფორმაციას ვიღებთ, გავცემთ და ასე შემდეგ. შესაბამისად, აი ამ ტიპის ბარათებით ვეხმარებით კონკრეტულ მოსწავლეს იმაში, რომ საკუთარი სურვილები ჩვენამდე მოიტანოს, ხო? ეს ერთი კონკრეტული თემის ფარგლებში მოცემული ბარათებია. შეიძლება იყოს ეს თემატურად სხვადასხვა, ხო? ეხლა ეს ნიმუშიც სახით გაგიზიარეთ უბრალოდ. შეიძლება ეს იყოს საკვებთან მიმართებით, შეიძლება ეს იყოს დასვენებასთან მიმართებით, შეიძლება ეს იყოს სკოლის რუტინასთან მიმართებით, შეიძლება ეს იყოს დღის რუტინასთან მიმართებით. უშუალოდ ერთი კონკრეტული გაკვეთილის ფარგლებში შესასრულებელი აქტივობებთან მიმართებით, ხო? მაგალითად მე ავირჩიო, ეხლა რომელი დავალების შესრულება მინდა, ხო? მაგალითად, აქ ასევე გვაქვს კი და არა, რომლითაც შეიძლება ჩემი სურვილი ან პირიქით ის რომ რაღაც არ მსურს გამოვხატო, ხო? ასევე სხვადასხვა საშუალებები არსებობს, მაგალითად ეგრეთ წოდებული თოქერი, რომელსაც ზუსტად იგივე დანიშნულება აქვს, ამ შემთხვევაში ღილაკზე თითის დაჭერით, რომელიც სიტყვებით და ვიზუალური მასალა წინასწარ ჩატვირთულია, ახმოვანებს ინფორმაციას, მაგალითად თქვენ თუ რაღაცა კონკრეტულ ღილაკს ხელს დააჭერთ, თოქერი გაახმოვანებს რომ შეჩერდი, ხო? ან არ მინდა, ან დასვენება მინდა და ასე შემდეგ და ასევე სპეციალური პლანშეტები, სადაც ასევე ჩატვირთული არის გარკვეული ინფორმაცია, სადაც აი ეს წინადადებების აწყობაც და ეს გადმოცემაც შეუძლიათ მოსწავლეს, მოკლედ სხვადასხვა ალტერნატიული კომუნიკაციის ალტერნატიული საშუალებები მრავალმხრივია, მრავალფეროვანია და ასევე ინდივიდუალურად შეირჩევა კონკრეტული მოსწავლის საჭიროებებისა თუ ძლიერი მხარეების გათვალისწინებით, ხო? და ასევე ინტერესების ვიღაცის შემთხვევაში შეიძლება პლანშეტი მაგალითად უკეთესი საშუალება იყოს კომუნიკაციის დასამყარებლად. შემდეგი გამოწვევა, რომელზეც ვისაუბრეთ, ეს არის კუნთების დაბალი ტონუსი, ხო, რომელიც აღნიშნეთ, რომ როგორც მსხვილმოტორულ განვითარებაზე ახდენს გავლენას, ისე ნატიფმოტორულ უნარების განვითარებაზე და ნატიფმოტორული უნარები
წერის პროცესისთვის მნიშვნელოვანია წეღანაც ვისაუბრეთ და ასევე სხვა ისეთი საქმიანობის შესრულებისთვის, რომელიც წვრილი მცირე ზომის საგნებით манипуляციას გულისხმობს. როგორ ვიქცევით ასეთ დროს, როდესაც გარკვეული სირთულეები არის ამ მიმართულებით, ხო? ლოგიკურია, რომ ვახდენთ ადაპტირებას იმ კონკრეტული საწერის საშუალებისა თუ ნებისმიერი სხვა ნივთისა, რომლის გამოყენებაც გვინდა რომ შეძლოს მოსწავლემ. ხო, ამ შემთხვევაში წარმოდგენილია რამდენიმე მაგალითი, მაგალითად კალმის ხო, სქელი დიდი ზომის კალმები, რომლებიც შედარებით უფრო მარტივად დასაკავებელია და დიდი ძალისხმევა წერისთვის საჭირო არ არის, ხო? ასევე სპეციალური ადაპტირებული მაკრატლები არსებობს, რომელიც ასევე ნაკლებ ძალისხმევას საჭიროებს და არა იმ პრინციპით გამოყენებას, მაგალითად ცერა და საჩვენებელი თითის მოჭიდებით, რომელსაც ესე ვთქვათ, ჩვეულებრივი მაკრატლის შემთხვევაში ვსაჭიროებთ, ხო? ასევე არსებობს ადაპტირებული კლავიატურები, მათ შორის სენსორული კლავიატურა, რომლის გამოყენებაც შედარებით უფრო მარტივია, ასევე შედარებით უფრო დიდი ზომის, ასე ვთქვათ, კლავიშებია ამ კლავიატურაზე, რაც უადვილებს კონკრეტულ მოსწავლეს იმას, რომ შეძლოს ინფორმაციის გადაცემა წერილობით. თანხმდებით იმაზე, რომ წერის მთავარი ფუნქცია არის ინფორმაციის გადაცემა, ხო? თავისთავად მაშინ, როდესაც სირთულეს წარმოადგენს მოტორულად წერის პროცესის განხორციელება, მნიშვნელოვანია ამისი აკომოდაცია. აკომოდაცია ამ შემთხვევაში იგივე კლავიატურის გამოყენებიდან ჩანაცვლება ხდება. თუმცა ფუნქცია ერთი და იგივეა. მოსწავლე ახერხებს წერილობით ინფორმაციის გადმოცემას და ეს არის მთავარი და უმთავრესი, ხო, ამ შემთხვევაში, რომ უნარი განვითარდეს და გარემოსთან კომუნიკაცია დამყარდეს. შემდეგ გამოწვევაზე რომ ვისაუბროთ, ეს არის სოციალური კონტექსტების, სარკაზმის, ქვეტექსტების გაგება, რაც როგორც საუბრეთ, ასე ვთქვათ, ვერბალურად მიღებული ინფორმაციის გაგებას, გააზრებასთან, აბსტრაქტული აზროვნებასთან არის კავშირში. და რა არის ხოლმე ამ შემთხვევაში კარგი დამხმარე სტრატეგია, კარგი დამხმარე მხარდაჭერი სტრატეგია, რაც შეიძლება გამოვიყენოთ სასკოლო გარემოში მოსწავლეებთან მხარდაჭერისთვის, ხო? პირველი ეს არის სოციალური ისტორიების როგორც ჩვენება წაკითხვა, ასევე მოსმენა. და მინდა ამაზე ცოტა უფრო ისე ვისაუბროთ გაშლილად, იმიტომ რომ ჩემი პირადი დაკვირვებით, თუმცა ეს არის მხოლოდ ჩემი პირადი დაკვირვება, როგორც ამ პროფესიაში დასაქმებული ადამიანის, ნაკლებად ვიყენებთ ხოლმე სოციალურ ისტორიებს. თუმცა სოციალური ისტორიები კარგია როგორც გარკვეული ქცევითი პატერნების დასასწავლად, ანუ როგორ უნდა მოვიქცე კონკრეტულ სიტუაციაში, ასევე მაძლევს საშუალებას იმისა, რომ შევაფასო კონკრეტულ სიტუაციაში არსებული კონტექსტი და შესაბამისად ვირეაგირო, ხო? მაგალითად, თუ მაქვს მე სირთულე იმაში, რომ შევიძინო მეგობრები, შესაძლებელია მასწავლებელთან ერთად ვუყურო ანიმაციას, სადაც ნაჩვენებია ერთი კონკრეტული პერსონაჟია, შეიძლება იყოს რაიმე ტიპის ანიმაციური პერსონაჟი, რომელიც სულაც არ არის, ვთქვათ, ადამიანი, ხო? ძალიან ბევრი ანიმაცია არის, შეიძლება იყოს სულიად გამოგონებული პერსონაჟი, მაგალითად, როგორ ახერხებს მეგობრების შეძენას, ხო, რა არის სოციალურად მისაღები ნორმა, როგორ შეიძლება დაამყაროს სოციალურად მისაღები კომუნიკაცია მის თანატოლთან, რომელთანაც დამეგობრება უნდა, რომელია უფრო სწორი, რომ მივიდე მასთან და მაგალითად სათამაშო გამოვართვა და რიგ შემთხვევაში ეს სწორედაც კომუნიკაციის დამყარების მცდელობა არის ხოლმე, თუ მივიდე და მაგალითად გამარჯობა ვუთხრა, მაგალითად ვუთხრა, მოვიკითხო, ვთხოვო ჩემთან ერთად ითამაშებდა თუ არა, ხო? და ორნაირად შეიძლება სოციალური ისტორიების გამოყენება, ერთი ვაჩვენო მზა, მოცემულობა, რომ ხაცა
კონკრეტული პერსონაჟი, კონკრეტული ადამიანი როგორ ახორციელებს აღნიშნულ ქცევას, რომ ეს ჩემი ქცევის რეპერტუარში გაჩნდეს და მეც შევძლო შემდეგ უკვე ამ ქცევის გამოყენება მაშინ, როდესაც დამჭირდება კონკრეტულ სიტუაციაში და მეორე, შეიძლება არ იყოს მოცემული მაგალითად სოციალურად მისაღები ქცევით გამოხატული რაიმე კონკრეტული ფაქტი და ამისი განხილვა მოხდეს, ხო? მაგალითად, შევაფასო კონკრეტული პერსონაჟის ქცევა, მოვიფიქრო ალტერნატივები და ეს დამეხმარება ეს რაღაცა მოცემული, ხელოვნურად მოცემული სიტუაციები დამეხმარება არა მხოლოდ ინფორმაციის მიღებაში, არამედ ეს მაღალ სააზროვნო უნარებზეც გადის, ხო? უკვე რაც აბსტრაქტული აზროვნების კომპონენტი არის ასევე, ხო, რომ შევაფასო სიტუაცია, მიზეზშედეგობრივი კავშირები დავამყარო, პრობლემა გადავჭრა და ასე შემდეგ, ხო? ასევე ჩვენ ვახსენეთ რაღაცა სარკაზმი, სოციალური კონტექსტის გაგების სირთულე, ქვეტექსტების გაგების სირთულე, ხო? ხშირი არის, როცა შეიძლება ერთი პირი ერთმა კონკრეტულმა მოსწავლემ გაიხუმრა, მაგრამ მე ეს მეწყინა. რატომ შეიძლება რომ ხუმრობა მეწყინოს? იმიტომ რომ ვერ მივხვდე რომ ეს ხუმრობა არის, ხო? მაგალითად, სოციალური სიტუაციები ამ შემთხვევაში სოციალური ისტორიები როგორ შეიძლება რომ გამოვიყენო? მაგალითად, კონდეს ორი სოციალური ისტორია, სადაც ერთ შემთხვევაში ნამდვილად ეს ხუმრობა არ არის და მაგალითად დაცინოა და მეორე შემთხვევაში და ესე ან ობიექტურად მოცემული სიტუაცია და მეორე შემთხვევაში ეს არის ხუმრობა, ხო? და გავარჩიო შევადარო ერთმანეთთან რა შემთხვევაში ეს იყო ხუმრობა და რა შემთხვევაში ეს არ არის ხუმრობა. შესაბამისად, მეერე ვისაუბროთ იმაზე, რა რეაგირების გზები შეიძლება რომ ამას მოყვებოდეს, ხო? აქ ეხლა რამდენიმე მაგალითი არის პოსტერების სახით მოცემული. პირველი არის მაგალითად პერსონალური სივრცე, ხო? შეიძლება ეხლა როცა ვეუბნებით კონკრეტულ მოსწავლეს რომ რაღაც პერსონალური სივრცის დაცვა აუცილებელია და ეს კიდევ როგორ რატო მოვიტანეთ დაუნის სინდრომის მქონე მოსწავლეთა შემთხვევაში სასაუბროთ, ხო? ეხლა როგორც გითხარით, მოგვიანებითაც ვისაუბრებთ, ხშირი მახასიათებლები არის სენსორული ინტეგრაციის დარღვევა. სენსორული ინტეგრაციის დარღვევა შეიძლება გამოხატული იყოს იმგვარად, რომ კონკრეტული მოსწავლე იყოს მაგალითად სჭირდებოდეს მუდმივი სტიმულაცია, ესე ვთქვათ, მის ტაქტილურ არხს, ხო? ტაქტილური არხი რა არის? ანუ სხეულით მიღებული შეგრძნება, ხო? ამიტომ შეიძლება ძალიან ხშირად ეხუტებოდეს მაგალითად მის თანატოლს, მასწავლებელს და ასე შემდეგ. და ეს ჩახუტება შესაძლებელია სოციალურად მისაღები ქცევა ბოლომდე არ იყოს, ხო? იმიტომ რომ მაგალითად ვერ ვითვალისწინებდი იმას, რომ ჩემს თანატოლს შეიძლება ერთხელ რომ ჩავეხუტე, ჩახუტებით თქვენ მიპასუხა და მისთვის ეს სასიამოვნო იყო, მაგრამ ხშირად თუ ამას ვაკეთებ, შეიძლება უსიამოვნო აღმოჩნდეს მისთვის, ხო? ამიტომ და გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია უსაფრთხოების ნაწილშიც, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცამ აღნიშნული ძალიან ესე თქო ბროტათაც ისარგებლოს იმით რომ ვთქვათ ეს ჩემთვის მნიშვნელოვანი სტიმული არის, რომელიც მინდა მივიღო, ხო? ტაქტილური შეგრძნება, ღრმა ტაქტილურ შეგრძნებას ვეძახით ხოლმე აღნიშნულს, რასაც აი ეს ღრმაზე წოლით ჩახუტებით ვიღებ, ხო? სასიამოვნოა ჩახუტება რეალურად ყველასთვის, სწორედაც იმიტომ, რომ ამ დროს, ესე ვთქვათ, ღრმაზე წოლებს განიცდის ჩვენს ყო, რაც გვამშვიდებს, უფრო მეტად მოდუნებულს გვხვდის და სასიამოვნო არის რეალურად ჩვენი ფიზიოლოგიური მდგომარეობისთვის, ხო? ამიტომ უბრალოდ რიგ შემთხვევაში ეს შეიძლება უფრო მეტად გამოხატული იყოს გარკვეულწილად აღნიშნული საჭიროება. ან კიდევ ერთი ფაქტი ამ მიმართულებით რო განვიხილოთ, მე თუ ესე ვთქვათ დიდი სტიმულაცია მჭირდება, შეიძლება ვინმეს ვეხუტებოდე ისე, რომ მისთვის რაღაცა მტკივნეულიც კი იყოს და ამ ფაქტის, ესე ვთქვათ, გააზრება ჩემთვის სირთულეს წარმოადგენს, იმიტომ რომ მე იგივეს ვერ გრძნობთ, ხო?
ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე პირადი სივრცის ნაწილი ამ შემთხვევაში, რომ ვასწავლოთ ბავშვს, ხო, დისტანცია რომ უნდა დავიცვათ, რომ უნდა რას ნიშნავს ადეკვატური დისტანცია, ხო? რა დისტანციით შეიძლება მივდიოდე მაგალითად კონკრეტულ ადამიანთან, რა არის დასაშვები დისტანცია, ხა ამას ვაკეთებთ ხოლმე რაღაცა ერთი ხელის გაწმენდის ნაწილზე, ხო? თუ ვინმესთან მინდა კონტაქტი, ეს ვერბალური კომუნიკაცია იქნება, ჩახუტება იქნება თუ ასე შემდეგ, ჯერ უნდა ავიღო ნებართვა, მასაც სურს თუ არა იგივე, ან თუ ვთქვათ, საწინააღმდეგო პასუხი მაქვს, რომ მე ეს არ მინდა, ამისი გათვალისწინება შევძლო, ხო? ამიტომ მსგავსი ტიპის სოციალური ისტორიები და რაც მთავარი ეს სოციალური ისტორიები გამყარებული ვიზუალური საფუძვლით, ან ვიზუალური მასალით, ვიზუალური საყრდენებით არის ხოლმე კარგი იმისთვის, რომ აი ეს ქცევათა პატერნები დავისწავლო და გარდა ამისა, სწორი შეფასება გავაკეთო კონკრეტულ სიტუაციაში, როგორ უნდა მოვიქცე და რა იქნება ჩემთვისაც და სხვისთვისაც სარგებლიანი, ხო? კიდევ ახლა აქ პლაკატები არის წარმოდგენილი და პრეზენტაციის სახით მოცემული ინფორმაცია, თუმცა YouTube-ზე მაგალითად ძალიან ბევრ შესაბამის ვიდეოს ნახავთ. მათ შორის ემოციების გამოხატვაზე, როგორც დადებით ისე უარყოფით ემოციებს გულისხმობთ იმაზე, რომ ყველა განცდა მნიშვნელოვანია, თუმცა ამ განცდაზე რეაგირება ფორმა განსხვავებულია და როგორ შეიძლება რომ ამაზე ვირეაგირო, ხო? და ამ ყველაფერზე რასაც ვისაუბრეთ, რა თქმა უნდა, მხოლოდ დაუნის სინდრომის მქონე მოსწავლეთა შემთხვევაში არ ვხვდებით ამ გამოწვევა, შესაბამისად, მხოლოდ მათთვის მხარდაჭერის ეს საშუალება ესე მაინც და მაინც არ განისაზღვრება, ხო? ვისთანაც სირთულე აქ ვლინდება, ყველასთან ეს მხარდაჭერა რელევანტური იქნება და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ თემებზე საუბარი გარკვეულ ასაკში ყველა მოსწავლესთან მნიშვნელოვანია, ხო? მაგალითად, ბავშვები, როდესაც ახლა ამაზე კიდე აქცენტს რატო გავაკეთებ, რომ სწორედ ახლა მიმდინარეობს პირველკლასელთა რეგისტრაცია, ხო? და იმაში, რომ ადაპტური გავხდე გარემოსთან, არა მხოლოდ ფიზიკური გარემო იგულისხმება, არამედ ის სოციალური გარემოც, ხო? ახალ მეგობრებს ვიზენ, ახალი გამოცდილებები მაქვს, ახალი ურთიერთობები და მსგავსი ტიპის მხარდამჭერი საშუალებები ეხმარება ყველა მოსწავლეს და ეფექტიანია ყველა მოსწავლესთან და ესე ვთქვათ, რეკომენდირებულია, რომ გამოვიყენოთ, ხო? ყანაც ვახსენე და კიდევ ერთხელ უნდა განმეორდეთ ვახსენოთ სენსორული სირთულეები, იმიტომ რომ როგორც კვლევები აჩვენებს, აგერ ერთ-ერთი კვლევის მაგალითი არის წარმოდგენილი, დაუნის სინდრომის მქონე ბავშვების 80-90% სენსორული გადამუშავების სირთულე აქვს. და ეს მაჩვენებელი ბევრად უფრო მაღალია, ვიდრე ტიპური განვითარების თანატოლების შემთხვევაში ვხვდებით. ამიტომ ის საჭიროებები, რომელიც ამ მიმართულებით შესაძლებელია არსებობდეს, ესე ვთქვათ, ბევრად უფრო აქტუალური არის ხოლმე დაუნის სინდრომის მქონე მოსწავლეთა შემთხვევაში. ერთ-ერთზე ვისაუბრეთ, ხო, წაყანა მოთხოვნილებაზე, როდესაც ტაქტილური სტიმულების მიღება ჭირდება მაგალითად, ხო? ასევე აი ამ კვლევები ხაზს უსვამს, რომ დაბალი კუნთოვანი ტონუსის გამო დაუნის სინდრომისთვის დამახასიათებელია პროპრიოცეპტულ სისტემაში სირთულეები, რაც სხეულის მდებარეობის შეგრძნებას გულისხმობს, ანუ ჩემი გარემოში ჩემი სხეულის მდებარეობის შეგრძნება და მის ინტერპრეტირება არის, ხო? რადგან კუნთები და სახსრები დროულად და საკმარის სიგნალებს და ინფორმაციას არ აწვდიან ბავშვს მის ტვინს და შესაბამისად ბავშვს უჭირს სხეულის გრძნობა სივრცეში, ხო? სად ვარ ახლა? და ეს რაში შეიძლება რომ გამოიხატებოდეს მაგალითად წონასწორობის სირთულეებში,
სივრცეში, გადადგიების სირთულეში, მაგალითად კოორდინაციაში, სირთულეებში და ასე შემდეგ. შესაბამ და რა არის მნიშვნელოვანი ხო დამოუკიდებლობის ხარისხის გაზრდისთვის და ჩვენი ყველა მასწავლებლის მიზანი სწორედაც ეს არის, რომ საბოლოოდ და მთელი განათლების სისტემის რომ საბოლოოდ გავზარდოთ ბავშვები პრობლემებიც უკვე დასრულებაში იქნებიან მაქსიმალურად დამოუკიდებლები და ასევე შეიძენენ იმ უნარებს კონკრეტული ასაკისთვის, რაც დამახასიათებელია, რაც დამოუკიდებლად უნდა აკეთონ, ხო? ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის სწორედაც ეს, რომ შევძლო გარემოში სწორი კოორდინაცია, თავისთავად ამ მიმართულებით მუშაობა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის. როგორ მუშაობთ ამაზე? ახლა ერთი კონკრეტული სპეციალისტი მაგალითად ფსიქოლოგის კვალიფიკაციით ან სპეციალური მასწავლებელი და ასე შემდეგ ვერ იმუშავებს ბოლომდე, იმიტომ რომ ასე თქვა სენსორულ სირთულეებზე იდენტიფიცირება და მე სწორი ინტერვენციის დაგეგმვას კონკრეტული სპეციალისტი სჭირდება, ხო, რომელიც ოკუპაციური შესაბამისად ჩვენი მთავარი მიზანი რა შეიძლება იყოს დამოცანა, რომ თუ კი რაიმე ვიცოდეთ ის ძირითადი ნიშნები, რა შემთხვევაში შეიძლება გაგვიჩნდეთ სენსორული ინტეგრაციის სირთულეებზე, მაგალითად თუ ბავშვს პიკა ახასიათებს, ხშირად იდებს ან ჭამს ან ხშირად იდებს პირში არასაკონდიტებას, თუ ღრმაზე წოლებისკენ მიდრეკია, თუ რაღაცა კონკრეტულ სტიმულებს ეძებს, მაგალითად რა ვიცი ძლიერად ეჯახება სხვა თანაკლასელს, სხვადასხვა ნივთებს თუ კედელს, მაგალითად თუ მოსწონს სხვადასხვა ზედაპირებზე შეხება, თუ ან პირიქით, ხო, ერიდება სხვადასხვა ზედაპირზე შეხებას, ხმაური მისთვის არის ესე ვთქვათ, ავერსიული სტიმული, ანუ უსიამოვნო სტიმული არის მისთვის და თუ ეს რაღაცა ხშირია, თუ ხედავთ, რომ ის ფუნქციონირების, ზოგადი ფუნქციონირების ხარისხს ეს ხელს უშლის, მნიშვნელოვანია, რომ პირველ რიგში გადავამისამართოთ შესაბამის სპეციალისტთან და შემდეგ უკვე ამ სპეციალისტთან ვითანამშრომლობთ იმისთვის, რომ ჩვენს გარემოში როგორ შეიძლება მოსწავლეს დავეხმაროთ აღნიშნული სირთულეების დაძლევაში. და რა შეგვიძლია რომ გავაკეთოთ, რაც აბსოლუტურად ყველა მოსწავლის შემთხვევაში იქნება სწორი კარგი დამხმარე საშუალება იმისთვის, რომ სენსომეგობრული გარემო შევქმნათ სკოლაში, ხო? ეს არა მხოლოდ იმ მოსწავლებისთვის იქნება კარგი, რომლებსაც სენსორული ინტეგრაციის სირთულეები აქვთ გარკვეულწილად, არამედ ყველასთვის, იმიტომ რომ ინფორმაცია გარემოში იმდენად ბევრია, ყველა ამდენი სტიმულის ერთად შემოსვლა ნებისმიერ მოსწავლეზე, მით უმეტეს მცირე ასაკში, მის ყურადღების კონცენტრაციაზე უარყოფითად აისახებოდეს, რაც მერე მოგვიანებით თავისთავად აისახება და ვლინდება სირთულედ სასწავლო აქტივობების შესრულებაში, ხო? განათება ძალიან მნიშვნელოვანია. პირველი, რამდენიმეზე რომ ვისაუბროთ, რისი გაკეთებაც ყველას ხელგვეწიფება და სულაც არ გვჭირდება ახლა ვინმესგან რეკომენდაციის მიღება, ხო? პირველი არის განათება, მნიშვნელოვანია რომ თბილი განათება იყოს. ყველაზე კარგი გამოსავალი არ გქონდეს ბუნებრივი განათება, მაგრამ თუ ამისი საშუალება არ გვაქვს და რაიმე განპირობებელია, ძალიან მნიშვნელოვანია რომ ნათურები იყოს თბილი და ასევე არა მოციმციმე, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მოციმციმე ნათურა შესაძლებელია ფოტოეპილეფსიასაც კი იწვევდეს, რაც მე გულყრით ხასიათდება და ასევე გამოსცემს გარკვეულ ხმებს, რომელიც იმ მოსწავლისთვის, რომელსაც ზემგრძნობელობა აქვს აუდიალურ სტიმულის შემთხვევაში, ანუ უფრო ესე ვთქვათ, მეტად აღიქვამს გარკვეულ სტიმულს, ვიდრე იმ მოსწავლების შემთხვევაში, რომელსაც ეს სირთულეები არ აქვს, შეიძლება ძალიანად შემაწუხებელი იყოს, ხო? კიდევ ერთი რეკომენდაცია ეს არის ვიზუალური ხმაურის მოშორება საგაკვეთილო პროცესიდან. რა არის ვიზუალური ხმაური? შეიძლება ამ სიტყვას შეთანხმება დაბნეულობაც კი გამოიწვევს, ხო?
ძალიან ბევრი ვიზუალური მასალა გარემოში არის ხელისშემშლელი ყურადღების კონცენტრაციისთვის და იწვევს მოსწავლეების სენსორულ გადატვირთვას. ძალიან ლამაზია პეპლებიც, ანბანის გაფერადებული ასოებით, სხვადასხვანაირად, ციფრებიც, ვარსკვლავებიც კედელზე, ყველა მოსწავლის ნამუშევარი დასაფასებელი და მნიშვნელოვანია, თუმცა ამ ყველაფრის ერთად კედლებზე გადატანა სასწავლო გარემოში ბავშვების ყურადღების კონცენტრაცია შეიძლება უარყოფითად აისახებოდეს. მით უმეტეს, როცა ვსაუბრობთ მცირე ასაკზე და მით უმეტეს, როცა ვსაუბრობთ ბავშვებზე, რომელსაც განვითარება შესაძლებელია, რომ სირთულეები გვქონდეთ. ამიტომ რეკომენდაცია არის, რომ საკლასო ოთახის კედლები იყოს მაქსიმალურად ნეიტრალური და არა გადატვირთული, მით უმეტეს იმ ნაწილში, სადაც რომელიც მოსწავლეთა მხედველობის არეში აქტიურად ხვდება, ხო? იატაკი. 30 ადამიანი მასწავლებლის ჩათვლიდან პლუს კიდევ უფრო მეტიც, ხო, გარემოში მუდმივად იწვევს ხმაურს. და ეს გარდაუვალი კომპონენტია, ვიღაცამ მაინც რაღაცა ფიზიკურ მოძრაობით არის დაკავებული, თუნდაც სკამზე. ეს მუდმივად იწვევს ხმაურს. ამიტომ ამ ხმауრის შესამცირებლად შეიძლება მაგალითად სკამის ფეხებს გავუკეთოთ ხალიჩა, ხო? ბურთები, ხო? ჩოგბურთის ბურთები, რაღაცა გარკვეული ნუხის, სპეციალური ნუხები არსებობს, რომლის დაჭრა და მიწებებაც შეიძლება, რომ ამ მაქსიმალურად შემციროს აკუსტიკური, ესე ვთქვათ, ფონი, რაც დისკომფორტს ქმნის მოსწავლეების შემთხვევაში. შესვენება არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? ცალსახად ზარი მხოლოდ მასწავლებლისთვის არ ირეკება და შესვენება აუცილებელი არის მოსწავლეებისათვის და მნიშვნელოვანია, რომ ყველა კლასში და კლასში თუ ვერა სკოლის გარემოში მაინც არსებობდეს გარკვეული სივრცე, სადაც მოსწავლე შეძლებს განმარტოებას და მაშინ, როდესაც ის გადატვირთულია და ამ გადატვირთულობას გრძნობს, ხო? და ეს მსგავსი ტიპის, ესე ვთქვათ, სივრცეები უნდა იყოს აღჭურვილი იმით, რაც დაეხმარება მოსწავლეს, რომ ეს განტვირთვა მოახდინოს. მაგალითად, შეიძლება იყოს პლედი, რომელშიც გავეხვევი, ან თავზე გადმოვიფარებ, ან ყურსასმენები, რომელიც ეს აკუსტიკური ხმაურისგან დამიცავს, ხო? სენსორული პაუზები, მაგალითად, პატარ-პატარა მოკლე აქტივობები, რომელიც დაეხმარება მოსწავლეს იმაში, რომ გამოფხიზლდეს და ეს რეკომენდაციები ყოველთვის გაიცემა ხოლმე, ხო? თქვენც იცით, რომ როცა ვხედავ, რომ ბავშვი მოусვენრად არის, შესაძლებელია, რომ ვთხოვო, რომ დაფა გაწმინდოს, ან რომელიმე მოსწავლის ნერვიული მომიტანოს და ასე შემდეგ, ხო? რაც ფიზიკური აქტივობის შესაძლებლობას მისცემს. და სამუშაო ადგილის ადაპტირება შესაძლებელია ზოგიერთ ბავშვს ჩვეულებრივ სკამზე ჯდომა უჭირდეს, ამიტომ ადაპტირებული სკამი გამოვყენთ. ამ ადაპტირებული სკამის ერთი ეს ვერსია აქ არის მოცემული, თუმცა სასკოლო გარემოსთვის უფრო სხვა ისინი სკამები გვაქვს ხოლმე, ხო? ან შეიძლება სრულიადად დიდი ზომის ესე ფიტნეს ბურთზე ჰქონდეს საშუალება, რომ იჯდეს მოსწავლე, ან შეიძლება რაღაცა ფეხებს შორის ლენტები გავავლო და ამითი შევძლო ამ პროცესში ჩემი სენსორული არხების მიღება, ხო? აკადემიურ სტრატეგიებზე ვისაუბრებ ასევე ისე მოკლედ, იმიტომ რომ თქვენთვისაც ნაცნობია დარწმუნებული ვარ პროფესიაში მყოფი ადამიანებისთვის. პირველი ეს არის ვიზუალიზაცია. ჩვენ იმის გათვალისწინებით რომ ვისაუბრეთ, რომ შესაძლებელია სირთულე ვლინდებოდეს ვერბალურად მიღებული ინფორმაციასთან მიმართებით და ძლიერ მხარეს წარმოადგენს ვიზუალურ არხით მიღებული ინფორმაცია, სქემების, ბარათების, გონების, რუკების, ეგრეთ წოდებული mind map-ების გამოყენება მნიშვნელოვანია, ხო? ასევე თუ მე კომპლექსური მრავალეტაპიანი ინსტრუქციის მიღება ამიჭირს, მნიშვნელოვანია, რომ ბიჯებად მომეწოდოს ეს ინფორმაცია ნაბიჯ შეეძლო მისი შესრულება. ინდივიდუალური სასწავლო გეგმა ეს არის აუცილებელი იმისთვის, რომ მოსწავლის სასწავლო პროცესში ეფექტიანი ჩართულობა შევძლოთ, მისი მოტივაციის ამაღლება და უბრალოდ ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, განვითარების შესაძლებლობა მივცეთ მოსწავლეს, ხო? ამიტომ იქ სადაც საჭირო ინდივიდუალური გეგმის შედგენა
წარდგენა მნიშვნელოვანია. სოციალურ მხარდაჭერასა და გარემოს მორგებას რაც შეეხება, ისევ რომ დავაკავშიროთ იმ ინფორმაციებთან, რომელიც პრეზენტაციის დასაწყისში მოვისმინეთ, ხშირად სოციალური ინტერაქცია არის ძლიერი მხარე დაუნის სინდრომის მქონე მოსწავლეთა შემთხვევაში. ამიტომ მეგობრული გარემოს შექმნა, ჯგუფური აქტივობები, თანატოლთა მხარდაჭერა არის ის, რაც დაეხმარება მოსწავლეს როგორც მაგალითად სოციალური უნარების განვითარებაში, ასევე დაეხმარება მოსწავლეს აკადემიური კომპეტენციების განვითარების კუთხითაც, ხო? დამატებითი დრო, თუ მაგალითად სირთულე არის ვერბალურად მიღებული, შეიძლება ვიზუალურად მიღებული ინფორმაციის გადამუშავების სისწრაფეშიც, მაშინ თავისთავად რეკომენდაცია არის ის, რომ მე მომცეთ დამატებითი დრო და საშუალება იმისა, რომ მოვიფიქრო, ხო? და პოზიტიური განმტკიცება. თანხმდებით იმაზე, რომ თითოეული მოსწავლის და მათ შორის დაუნის სინდრომის მქონე მოსწავლეთა შემთხვევაშიც უპირატესად მცირე წარმატებაც კი მნიშვნელოვანია რომ აღვნიშნოთ. არაუშავს თუ მიზანი კონკრეტული დღისთვის მიღწეული ვერ არის ის რომ მე ვცადე ეს ჩემგან მნიშვნელოვან ძალისხმევას ვის გამოჩენას გულისხმობ. ამიტომ ის რომ ვცადე მნიშვნელოვანია და ამ წარმატების განმტკიცებაც მნიშვნელოვანია და აუცილებლად ის მიზანი მცდელობებს საბოლოოდ მოჰყვება, ხო? და ეხლა რომ შევაჯამოთ, რა შეიძლება იყოს მახასიათებელი? როგორ შეიძლება ეს საკლასო გარემოში გამოვლინდეს და რა მხარდაჭერა შეიძლება რომ აღმოუჩინოთ, ხო? კონკრეტულ მოსწავლეს. ეს არის კარგად თუ მოსწავლეს აქვს კარგად განვითარებული ვიზუალური მეხსიერება, ვლინდება საკლასო გარემოში ისე რომ კარგად იმახსოვრებს ნანახს, ნაჩვენებს. შესაბამისად, რომ შევაჯამოთ, მნიშვნელოვანია რომ ვიზუალური საყრდენებით გამყარებული იყოს ის ინფორმაცია, რასაც ვერბალურადაც ვაწვდით, ხო? თუ დაბალი კუნთების ტონუსია, მაგალითად შეიძლება წერა მიჭირდეს, მალე ვიღლებოდე, ხო? ამიტომ რას ვაკეთებთ? ვაძლევთ მოსწავლეს საშუალებას, რომ შეისვენოს, ვაძლევთ ადაპტირებულ საწერ საშუალებას, ან ვიყენებთ აკომოდაციას, თქვათ, მოტორულად წერის უნარის ჩასანაცვლებლად. თუ სვენითი მეხსიერების სირთულე თუ მაქვს, ეს როგორ ვლინდება, რომ შეიძლება ვერბალურად მიღებული ინფორმაცია ინსტრუქციის შესრულების სირთულე მქონდეს. მაგალითად, მე თუ მეტყვით, რომ ლელო ადექი რაღაც შენს მარჯვნივ რომ ლურჯი ჩანთადევს, იქედან ამოიღე ქართულის წიგნი, დადე მერხზე და გადაშალე მეხუთე გვერდზე, შესაძლებელია ვერ დავიმახსოვრო, იმიტომ რომ მრავალსაფეხურიანი ინსტრუქცია. და ამიტომ მომცეთ საშუალება, რომ ბიჯებად მომაწოდოთ, ჯერ ერთი ბიჯი შევასრულო, მერე მეორე და ასე შემდეგ. სავარაუდოდ მიზანი მიღწეული იქნება. თქვენ რაც გინდოდათ, მე ის გავაკეთე, შევასრულე, ინსტრუქცია შევასრულე, უბრალოდ თქვენ დამეხმარეთ ამ ინსტრუქციის შესრულებაში იმით, რომ მომეცით საშუალება ჩემი შესაძლებლობის ფარგლებში ეს გამეკეთებინა. ნუ სოციალური ინტეგრაცია თანატოლებთან ურთიერთობა დაუნის სინდრომის მქონე მოსწავლეების შემთხვევაში ძლიერი მოტივაციაა და ხშირად მათ ბაძავენ, ანუ მათ იმიტაციას აკეთებენ და როგორ უნდა გამოვიყენოთ ეს უნარი, ჩავრთოთ აქტივობებში, დავგეგმოთ ბოლოში ჯგუფში აქტივობები და მივცეთ საშუალება, რომ სხვაზე დაკვირვებით განივითაროს როგორც სხვა უნარები, ეს იქნება კოგნიტურ უნარებთან მიმართებით, ქცევა ემოციასთან, სოციალურ უნარებთან, თუ ასე შემდეგ, ასევე აკადემიურ კომპეტენციებთან დაკავშირებითაც. ანუ რომ შევაჯამოთ, რა არის მნიშვნელოვანი? ჯერ ზუსტად იდენტიფიცირება მოსწავლის საჭიროებებისა, მისი ძლიერი მხარეებისა და ინტერესებისა და შემდეგ უკვე შესაბამისი ინტერვენციის დაგეგმა იმისთვის, რომ დავეხმაროთ მოსწავლეს სწავლა-სწავლების პროცესში მაქსიმალურად განვითარებაში, მის შესაძლებლობის ფარგლებში, მოსწავლეს ეს შეუძლია და სწორი მხარდაჭერის ფარგლებში აუცილებლად ყველა შევძლებთ ჩვენი უნარებისა და შესაძლებლობების მაქსიმალურ განვითარებას და ჩვენ მასწავლებლები ამ პროცესში მნიშვნელოვანი დამხმარე ფასილიტატორები ვართ. ამით დავასრულებ. მადლობა მოსმენისთვის და თუ რამე კითხვებია სიამოვნებით მოვისმენ. ძალიან დიდი მადლობა. მინდა გითხრა, რომ იმდენად საინტერესო იყო შენი მოხსენება, რომ მგონია, რომ ძალიან დეტალურად აღწერე ყველა ის ნაბიჯი სფერო, ჩართულობის, ასე ვთქვათ, მხარეები,
რომ დარწმუნებული ვარ ჩვენი მსმენელი მაქსიმალურად ამომწურავ ინფორმაციას მიიღებს დღევანდელი ვებინარის დასრულების შემდეგ. ჩემი ერთადერთი კიდევ ერთხელ აღვნიშნე, იმდენად დეტალური იყო, რომ ვცდილობ, რომ რაღაცნაირად ჩაუღრმავდე აი ამ ასე ვთქვათ შინაარსს და ერთადერთი სასკოლო პროცესს შევეხები, შენ ახსენე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჩვენთვის მიმართულება ეს არის ტრანზიცია. ვიცით, რომ დღეს პირველკლასელების რეგისტრაცია დასრულდა და მიმდინარეობს შეფასების ნაწილი, საკმაოდ მაღალია მომართვა იმისთვის, რომ იმისთვის უпростоრეთ მომართვა არის იმის მაჩვენებელი, რომ 1 სექტემბერს ცოტა სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლე არ მიდის სკოლაში. საკმაოდ დიდია რაოდენობა და ჩვენი ასე ვთქვათ გუნდის ფიქრი არის როგორ დავეხმაროთ სკოლებს, რომ სწორი ინტეგრაციისთვის სწორი ასე ვთქვათ სტრატეგიები დასახონ და შემდეგ განხორციელების პროცესში მათი როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ ისაუბრეთ უამრავ რესურსებზე, ინტეგრაციაზე მათ შორის, სასკოლო გარემოზე, მის მნიშვნელობაზე და სწორედ ტრანზიციის პროცესში ვფიქრობთ, რომ არის მნიშვნელოვანი ის პერიოდი სკოლამ გამოიყენოს იმისთვის, რომ სექტემბრისთვის ყველა ის მნიშვნელოვანი, თუნდაც მცირედი, ეს იქნება ადამიანური რესურსი, მატერიალური რესურსი, განმავითარებელი რესურსები მოამზადოს იმისთვის, რომ დახვდეს მოსწავლეს 15 სექტემბერს და სპეციალური მასწავლებელი თავის რესურს ოთახთან ერთად აღჭურვილი იყოს ყველა საჭირო ნივთით თუ ადამიანური რესურსით. ასევე უბრალოდ უფრო დეტალურად თუ ძალიან მოკლედ გვეტყვით, თქვენ თუ შევა გამომჩა, მაგრამ თვალყურს ვადევნებდი თქვენს პრეზენტაციას, ორი სიტყვით რომ ვთქვათ, ბავშვის საჭიროებები ახსენეთ, სწორედ იდენტიფიკაციის ინტერესები და შემდეგ განვითარებაზე მუშაობა. თუმცა მგონია, რომ არ გიხსენებიათ ინდივიდუალური სასწავლო გეგმა, რომელიც არის ნაწილი, ხო, სასწავლო პროცესის და ამ შემთხვევაში ალბათ EBM-ის იდენტიფიცირებული საჭიროებებზე დაფუძნებით უნდა შეიქმნათ სკოლის დონეზე, სკოლის სასწავლო გეგმის ნაწილი, ინდივიდუალური სასწავლო გეგმა თითოეული მოსწავლისთვის. აი, აქაც ხომ არ გექნებათ რაიმე დეტალური რეკომენდაცია ინდივიდუალურ გეგმასთან დაკავშირებით და აქვე ვიტყვი რესურს ოთახის როლსაც ვიკითხავ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს სივრცე და თავის სპეციალისტი იყოს გამოყენებული სწორედ სასწავლო პროცესში. მადლობა საინტერესო კითხვებისთვის. დავიწყებ, ვეცდები რომ მაქსიმალურად მოკლედ და შესაძლებლად აი გაჩნდა პირველი კითხვა და მე გადავალ ჩვენი მსმენელის კითხვასაც დავსვა. მაქსიმალურად მოკლედ და ამომწურავად ვეცდები რომ ამაზე გიპასუხოთ. რაც შეეხება ტრანზიციის პროცესს. კი, ძალიან მნიშვნელოვანია ტრანზიციის პროცესის განხორციელება, როგორც ჩვენთვის სპეციალისტებისთვის, რომ მზად დავხვდეთ და ვიცოდეთ რა მხარდაჭერა შეიძლება გავუწიოთ კონკრეტულ მოსწავლეს, ასევე რა თქმა უნდა, აქ მთავარი არის თითოეული მოსწავლის პოტენციური მოსწავლის თითოეული მოსწავლის საუკეთესო ინტერესი, ხო, ამ შემთხვევაში პირველკლასელებს გულისხმობ. და აქაც როცა საუბრობდი მხარდაჭერაზე, პირველი რასაც ყოველთვის ვახსენებდი ხოლმე იყო ის, რომ ჯერ უნდა განსაზღვროთ რა საჭიროებები აქვს, ანუ გავიცნოთ მოსწავლე. გაცნობა არის უმთავრესი და დასაწყისი და გაცნობისთვის შეიძლება ინფორმაციის სხვადასხვა წყარო გამოვიყენო, ხო? ეს გაცნობა არ არის მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა ბავშვთან ერთზე შეხვედრა, ხო? რითი ვიწყებ ბავშვის გაცნობას? მასზე უკვე არსებული ინფორმაციის გაცნობით, ხო? მათ შორის ვთქვათ, ფსიქოსაგანმანათლებლო შეფასებისა და კონსულტირების სპეციალისტის დასკვნაში მოცემული ინფორმაციით, მათ შორის მშობლისგან მიიღებ ინფორმაციას
თუ ბავშვი ვიცი რომ არის რაიმე დამატებითი სერვისით მოსარგებლე, მაგალითად ოკუპაციური თერაპევტი და სენსორული ინტეგრაციის როლი ვახსენე, ხო? თუ ამ მშობლისგან მაგალითად უკვე მივიღე ინფორმაცია, რომ სენსორულ თერაპიაზე ოკუპაციური თერაპევტის მომსახურებას იღებს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უშუალოდ მომუშავე სპეციალისტებს დავუკავშირდე და მათგან ინფორმაცია მივიღო და შესაბამისად რეკომენდაციები, ხო? ასევე ძალიან მნიშვნელოვანია განათლების ის საფეხური, რომელზეც იმყოფება ბავშვი სკოლაში შემოსვლამდე, ხო? გულისხმობ ამ შემთხვევაში ადრეულ განათლებას, ბაღის გამოცდილებას და ასე შემდეგ. იქაც მნიშვნელოვანია, რომ უშუალოდ სპეციალისტებს გავესაუბრო და ბავშვის გავეცნო პირველ რიგში, ხო? ფიზიკურადაც ნახო, დავაკვირდე მის შესაძლებლობებს. იქამდე, სანამ სასწავლო პროცესი დაიწყება. რისთვის ამ ყველა ინფორმაციას ვაგროვებ იმისთვის, რომ საბოლოოდ შევქმნა მხარდაჭერი გარემო, იმისთვის, რომ მზად დავხვდე მეც, მასწავლებლებიც, კლასიც, სკოლაც, ხო, ის სივრცე, რომელშიც საკმაოდ დიდი დროის გატარება მოუწევს და მიუხედავად იმისა, არის თუ არა ტიპური განვითარების ან სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროება აქვს მოსწავლეს, ცხოვრების ახალი ეტაპი არის სტრესი. და კი, პირველ კლასში შესვლა ბავშვებისთვის არის სტრესული გამოცდილება გარკვეულწილად და აი ამ სტრესთან გამკლავებაში, სტრესით მედეგობა, რომ საბოლოოდ ჩამომყალიბოთ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წინასწარ მზად იყოს, ხო? იცოდეს სად მოდის, ვისთან მოდის, რა ელოდება, რა უნდა გააკეთოს, წინასწარ ვაცნობთ მასწავლებლებს, გარემოს, კლასის აქტივობების რუტინას, რომელიც დაიგეგმება და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ისედაც ამ ასაკში იმპულსის კონტროლი ახლა ყალიბდება, ხო? 25 წუთიანი გაკვეთილიც კი შეიძლება ბავშვისთვის, თუ ეს მაქსიმალურად გადატვირთული აქტივობით შეიძლება რთულიც კი იყოს და ამასაც ვითვალისწინებ პროცესში, რომ რამდენად შეუძლია ინდივიდუალური შესვენება შეუძლია თუ სჭირდება თუ არა, ხო? რამდენ ხანს შეუძლია, რომ ინდივიდუალურ ჯგუფურ აქტივობაში ჩაერთოს და წეღან რაზეც საუბრობდი და მაშინ აქვე გავაერთიანებ თქვენს მესამე კითხვასაც, რომელიც იყო, რომ აქ რესურს ოთახის როლიც შესაძლებელია, რომ მნიშვნელოვანი და დიდი იყოს, ხო? იმიტომ რომ როცა ვსაუბრობთ ინდივიდუალური შესვენებების მნიშვნელობაზე, რაც ასევე წინასწარ უნდა ვიცოდე იმისთვის, რომ სწორად დავგეგმო მერე პროცესი, ხო? ეს ტრანზიცია მაგისთვის მჭირდება, შესაძლებელია რესურს ოთახის გარკვეული სივრცე გამოვიყენო და რატო ვამბობ, რომ გარკვეული სივრცე. ეს სივრცე შეიძლება ესე კონკრეტული ტიხრით გაყოფილი არ იყოს, მაგრამ სივრცულად მოსასვენებელი სივრცე სამეცადინო სივრცისგან უნდა იყოს გამოყოფილი. ჩვენ ახლა იმ რეალობაში გვიწევს ყოფნა, სადაც ბევრი ბავშვი არის საკლასო ოთახში და შეიძლება არ იყოს შესაძლებელი ფიზიკურად, რომ ყველა კლასში მქონდეს ეგეთი მოსასვენებელი სივრცე. მოსასვენებელ სივრცეს როცა გულისხმობ დიდ რაღაცას არა, ხო? ერთ პუს, პლედს, ყურსასმენს, რაიმე ფოფიც სათამაშოს, რომელიც აი სენსორული გადატვირთვის შემდეგ დამეხმარება რეალურად იმაში, რომ ესე ვთქვათ, შეუძლო ენერგიის კვლავ აღდგენა და მერე დაბრუნება. და ესეც შეიძლება იყოს მოწყობილი ამ სივრცეში, ხო? და მნიშვნელოვანი არის ოღონდ ეს, რომ გავიმიჯნოთ რა არის სამეცადინო სივრცე და რა არის მოსასვენებელი სივრცე ცალსახად და აუცილებლად, იმიტომ რომ ამისი წესად და რუტინად არსებობა, როდის მეცადინეობ, როდის შემიზღედავ, ძალიან მნიშვნელოვანია და წინასწარ განსაზღვრულობა ზოგადად გარემოში. ეხლა ინდივიდუალურ სასწავლო გეგმაზე მოკლედ ვახსენე ძალიან პრეზენტაციის პროცესში, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ინდივიდუალური სასწავლო გეგმა, სწორედაც იმისთვის, რომ მოსწავლემ შეძლოს განვითარება აკადემიური კომპეტენცია და არა მხოლოდ აკადემიური კომპეტენციების კუთხით. და ინდივიდუალურ სასწავლო გეგმაზე, როცა ვსაუბრობთ
ყველაფერზე მოსწავლის შესახებ რა დოკუმენტებით შესაძლებელია რომ არსებობდეს მიზნის სახით, ხო? როგორც ვიცით, ინდივიდუალურ სასწავლო გეგმა რამდენიმე კომპონენტისგან შედგება, ხო? ბავშვების შესახებ არსებული ინფორმაციას მოიცავს, მათ შორის სპეციალური მასწავლებლის დაკვირვების მონაცემების აღწერას, ხო, რასაც შეფასებას ვეძახით, მათ შორის და ასევე ვთქვათ, სასწავლო გარემოს ცხრილს და ასე შემდეგ, ხო, ყველაფერი მოსწავლეთ. და ასევე ინდივიდუალურ სასწავლო გეგმას საგანში, ხო, საგნობრივ გეგმის ნაწილია და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ინტერვენციის გეგმა. და რატო არის ეს ერთი მთლიანი დოკუმენტი? ისე ჰოლისტურად უნდა შევხედოთ, ხო? თითოეული ეს კომპონენტი ერთმანეთთან კავშირშია, თითოეული ეს კომპონენტი არის იმისთვის, რომ ერთმანეთს დაეხმაროს, შეავსოს საბოლოოდ ერთი მიზნისთვის, რომ ბავშვის საუკეთესო ინტერესების გათვალისწინებით მისი ყველა საჭიროებაზე მქონდეს მიზანი, სწორედაც იმისთვის, რომ ის დეფიციტური უნარები, ის სირთულები, რაც შეიძლება როგორც აკადემიურ ნაწილში, ისე თქო სხვა სფეროებში, კოგნიტური, სოციალურ, ემოციური ენამეტყველებისა თუ სხვა მიმართულებით არსებობდეს, ყველამ ერთადერთი დიდი მიზნისკენ მივდიოდეთ ისევ და ისევ იმისთვის, რომ კონკრეტული მოსწავლის განვითარებას მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი და მოსწავლის მაქსიმალური პოტენციალის გამოვლენა მოვახდინოთ საკლასო სივრცეში, სწავლების პროცესში და გავზარდოთ ის დამოუკიდებელ ადამიანად, რომელსაც აკადემიური კომპეტენციებიც განვითარებული ექნება მისი შესაძლებლობების ფარგლებში. დიდი მადლობა ამ უმწურავი ინფორმაციისთვის. ჩვენ გვაქვს ორი შეკითხვა მხოლოდ და ვეცდები რომ ორივეს ასე ვთქვათ გავაჟღერებ ორივე შეკითხვას და იქნება ჩვენ მსმენელს მოისმინოს პასუხები. ერთი შეკითხვა ეხება გარემოს აკომოდაციის მაგალითებს, რომ გაუზიაროთ მაგალითები და მეორე შეკითხვა ეხება აგრესიულ ქცევას, ხელით შეხებას, ძმების მოპუტვასა და ყველაფრის დალეწვას. ხო. კი ბატონო, პირველ რიგში პირველ შეკითხვას გავცემ პასუხს გარემოს აკომოდაციასთან დაკავშირებით. აკომოდაცია არის იმგვარი ცვლილება, რომელიც კონკრეტულ მოსწავლესთან შემთხვევაში ხდება იმისთვის, რომ მაქსიმალურად კომფორტული და მორგებული იყოს გარემო მასზე, ხო? მაგალითად, ეს შეიძლება იყოს მერხების განლაგებაზე, ეხებოდეს მერხების განლაგებას, ხო? პირობითად მერხები ისე იყოს განლაგებული, რომ კონკრეტულმა მოსწავლემ, ჩვენ ხო ვისაუბრეთ, რომ დაუნის სინდრომის მქონე მოსწავლეთა შემთხვევაში მსხვილი მოტორული სირთულეებიც იყოს, ხო? მსხვილი მოტორიკაში სირთულეები იყოს გამოხატული. ამიტომ შესაძლებელია, რომ დიდი მანძილის გავლა მოსწავლესთვის სირთულეს წარმოადგენს. ეს პირობითად მოვაწყო გარემო ისე, რომ მისთვის მაქსიმალურად მოსახერხებელი იყოს გადაადგილება, ისე რომ ბარიერებს არ ხვდებოდეს გარემოში, პირობითად ვამბობ, ხო? აი მაგალითად, გარემოს აკომოდაცია იქნება ის, თუ კონკრეტული მოსწავლე ეტლით მოსარგებლია, მისთვის მოვარგო სივრცე იმგვარად, რომ შეძლოს შემოსვლა გარემოში, ხო? ამიტომ, ნებისმიერი ფიზიკური ცვლილება გარემოში, რომელიც კონკრეტული მოსწავლის საჭიროებებზე იქნება საპასუხოდ განხორციელებული გარემოს აკომოდაციად. ზოგადად აკომოდაციას და მოდიფიკაციას შორის ეს განსხვავება აკომოდაცია იმგვარი ცვლილება, რომელიც შინაარსთან არაფერ კავშირში არ არის და არ ცვლის, ამ შემთხვევაში უბრალოდ გარემოში იცვლება გარკვეული დეტალები იმისთვის, რომ მხარდაჭერი იყოს ეს გარემო და მოდიფიკაცია პირიქით ცვლილება არის შინაარსზე. ეხლა რაც შეეხება ქცევასთან დაკავშირებით, მე როგორც ასევე ქცევის სპეციალისტს პირდაპირ მიწერია ეთიკაში, რომ რეკომენდაციებს არ გავცემთ მხოლოდ მოსმენილი ინფორმაციის საფუძველზე და ასევე წინადღან ვახსენე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია გადამისამართება სწორ დროს, სწორ ადამიანთან და ზედმეტი, ვთქვათ, პასუხისმგებლობის აღება საკუთარ თავზე. ამიტომ კონკრეტულ ქცევაზე როგორ უნდა ირეაგიროთ, მე ამაზე პასუხს ვერ
ვერ გაგცემთ იქამდე სანამ არ მეცოდინება ქცევას რა ახლავს თან, რა წინა პირობა იყო, რა შედეგი მოყვა ამ ქცევას და ასე შემდეგ. ამიტომ ჩემი პირველი რეკომენდაცია იქნება, რომ თქვენ მომართვა განახორციელოთ მანდატური სამსახურის ფსიქოსაგამოთებო შეფასების და კონსულტირების სპეციალისტის, ქცევის კონსულტანტის მოწვევის მიზნით და ჩვენ მოვავლენთ კვალიფიციურ პირს, რომელიც უშუალოდ პროცესში და მოგცემთ რეკომენდაციას იმასთან დაკავშირებით, სწორად როგორ ირეაგიროთ ამ კონკრეტულ ქცევაზე, იმისთვის რომ მოსწავლეს სოციალურად მისაღები ქცევები დავასწავლოთ. ძალიან დიდი მადლობა, ლელა. რა ვიცი, მეტი შეკითხვა არ არის. მგონია, რომ ძალიან ინფორმატიული იყო ჩვენი დღევანდელი შეხვედრა. გაგიზიარეთ ის ცოდნა და გამოცდილება, რომელიც უშუალოდ ლელას აქვს და ეს არის საერთაშორისო კვლევებზე დაფუძნებული ინფორმაცია, რომელიც გაზიარდა და რა ვიცი, წარმატებებს გისურვებ. მანდატური სამსახური აგრძელებს ვებინარის ციკლს და ეტაპობრივად ვაუყური ადევნეთ ჩვენს Facebook გვერდს, სადაც ნახავთ სხვადასხვა თემებს, რომლის ფარგლებშიც ჩვენ ვცდილობთ საზოგადოებას, ასე ვთქვათ, გაუზიაროთ ის გამოცდილება და ცოდნა, რომელიც ჩვენ ცენტრში არის დაგროვილი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მეც ჩემის მხრივ მადლობას გადაგიხდით თემით დაინტერესებისთვის და მოსმენისთვის. დაგემშვიდობებით, ალბათ შევხვდებით სხვა თემითაც. აპრილის თვეში აუცილებლად შევხვდებით. ნახვამდის.